დღეს გასწავლით როგორ დავხატოთ ესეთი აბსტრაქციული ნახატი. ავიღებთ ესეთ მუყაოს და ზედ გადავატარებთ ესეთ სკოჩს, ქაღალდის სკოჩს, რომელიც არის თხელი. შეგიძლიათ ნებისმიერ ფორმაზე დააკრათ. მაგალითად, ამ შემთხვევაში ესეთ ავიწყებთ აკვრას. ესე. ასევე ესე შუაშიც დავაკრავ. ესეთ ფორმებს შევქმნი. არის ძალიან კარგი გასართობი თან და ეხლა ავიღებ აკრილის საღებავებს და ამ აკრილის საღებავებს პირდაპირ ესე დავასხავ. ეხლა ვიღებ ესეთ ფუნჩს და დავიწყებ ამ ყველაფერს ერთმანეთში გადაზევას. ეს. ეხლა ავიღებ აი მოქროს ფერს და ზემოდან გადავატარებ ესე ნებისმიერ ფორმაზე, როგორც მინდა ისეთ ფორმაზე. გამოვა ესეთი ორიგინალური აბსტრაქციული ნახატი.